კულტურული მემკვიდრეობა ასახავს საზოგადოების იდენტობას, მის ღირებულებათა სისტემებს, რწმენებს, წესჩვეულებებსა და ცოდნას. ის აღნიშნავს იმ ტრადიციებს, რომლებიც ერთის მხრივ აერთიანებენ ადამიანებს და მეორეს მხრივ ხაზს უსვამენ მათ განსხვავებულ გეოგრაფიულ, ეთნიკურ და რელიგიურ იდენტობებს. საქართველო და ამერიკის შეერთებული შტატები სარგებელს იღებენ იმ მრავალფეროვნებისგან, რაც მეტად ამდიდრებს მათ საზოგადოებებს ისტორიულად და კულტურულად. იქნება ეს ტრადიციული ქართული ფოლკლორი, ლამაზი ბორჩალოს ფარდაგი თუ ამერიკული ჯაზის ტრადიცია. მრავალფეროვნება ნებისმიერი ქვეყნისა თუ კულტურის სილამაზისთვის აუცილებელი ნაწილია. ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციის 27 მუხლი ხაზს უსვამს ყველას უფლებას, მიიღოს თავისუფალი მონაწილეობა მათი საზოგადოების კულტურულ ცხოვრებაში. განვითარებულ დემოკრატიულ ქვეყნებში აღიარებულია, რომ ერი შეიძლება იყოს როგორც გაერთიანებული, ასევე მრავალფეროვანი და ეს ქვეყნები პატივს სცემენ საკუთარ კულტურულ მემკვიდრეობას სწორედ ამ შეხედულების შესაბამისად. ეს განასხვავებს მათ ავტოკრატიული ქვეყნებისგან, სადაც კულტურის მხოლოდ ის ნაწილებია შენარჩუნებული და აღიარებული, რომლებიც ეთანხმებიან ამ ქვეყნის ლიდერთა ტრადიციებს და არა მთელი ერის წესჩვეულებებს. კულტურული მემკვიდრეობა მოიცავს ისტორიულ შენობებს, არქეოლოგიურ სამარხებს, ეთნოგრაფიულ ნივთებს, მუსიკის ჟანრებს, ნახატებს, ხელნაწერებს, მკვიდრ ენებს, სპორტსა და ტრადიციული კულტურული გამოხატულების სხვა ფორმებს. საქართველო მრავალფეროვანი ქვეყანაა მდიდარი კულტურული მემკვიდრეობით, სვანეთის კოშკებიდან ჯვრის მონასტრის ჩათვლით, თუ უფლისციხიდან დამთავრებული დმანისის ჰომინიდების არქეოლოგიური ძეგლებით. მრავალხმიანი სიმღერა, ქართული ამბანი, ქვევში ღვინის დაყენების ტრადიცია და ჭიდაობა. ეს ყველაფერი ქართული კულტურული მემკვიდრეობის არამატერიალურ ნაწილებადაა აღიარებული. ძველთაძველი სინაგოგები, მეჩეთები, ნაქსოვი ხალიჩები და საიათნოვას და იეთიმ გურჯის ლექსები კულტურული მემკვიდრეობის ის ძვირფასი ელემენტებია, რომლებიც ხაზს უსვამენ საქართველოს როგორც მრავალფეროვანი ქვეყნის ხანგრძლივ ისტორიას. კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნება დემოკრატიულ ქვეყნებში მოიაზრებს საზოგადოების წევრების აქტიურ მონაწილეობას იმისთვის, რათა განისაზღვროს კულტურული მემკვიდრეობის ელემენტები, შეიქმნას საზოგადოებრივი მოთხოვნა მათ დასაცავად და ფართოდ გასაგები გახდეს მათი მნიშვნელობა. არამატერიალური მემკვიდრეობა თაობიდან თაობას გადაეცემა და მისი საზოგადოებაში გაზიარება ხდება, რათა შენარჩუნდეს ტრადიციები. სამოქალაქო ჩართულობის ბევრი მნიშვნელოვანი ფორმა არსებობს. ძლიერი დემოკრატიული მთავრობები უზრუნველყოფენ ადგილობრივი თემების მონაწილეობას დისკუსიაში იმის შესახებ, თუ როგორ უნდა შენარჩუნდეს კულტურული მემკვიდრეობა და ასე პასუხობენ მიმდინარე ან პოტენციურ საჭიროებებს. შეიძლება ყოველთვის ვერ მოხერხდეს ყველა ისტორიული ადგილისა და კულტურული ტრადიციის შენარჩუნება, მაგრამ ყოველთვის შესაძლებელია საუბარში და გადაწყვეტილების მიღებაში ჩართო ისეთი ადამიანი, რომლებიც აფასებენ ამ მემკვიდრეობას. ამერიკის შეერთებული შტატები სიამაყით ეხმარება ქართველ პარტნიორებს საქართველოს მდიდარი ისტორიისა და კულტურის შენარჩუნებაში. იქნება ეს სანაქებო ჯვრის მონასტრის დაცვა თუ ქართული ფოლკლორული სიმღერების გაციფრულება. ამერიკის შეერთებული შტატები მხარს უჭერს საქართველოს ძალისხმევას დაიცვას და შეინარჩუნოს მისი უნიკალური ისტორია. დემოკრატიულ ქვეყნებში ხალხი ირჩევს თავის ლიდერებს და საბოლოო ჯამში მათი გადასაწყვეტია აირჩიონ ისეთი ლიდერები, რომლებიც პატივს სცემენ საზოგადოების იდენტობასა და კულტურულ მემკვიდრეობას.